საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია ჩატარდა იმერეთის თვითმმართველობის წარმომადგენლებისათვის, რომელიც შეეხებოდა საჯარო მოხელეების გადამზადების სხვადასხვა პროგრამებს. Da, ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ საჯარო მოხელეები, რომლებიც კონკურსის წესით არიან უკვე უმეტესად შერჩეული და ქუთაისში უკვე ძირითადად ამ წესით არიან შერჩეული და არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ინტელექტუალური, აუცილებელია, რომ ამ ადამიანებისთვის ყოველწლიურად და მიმდინარედ მოხდეს გადამზადება, კვალიფიკაციის ამაღლება, რადგან ეს უზრუნველყოფს შემდეგ კარგად განხორციელებულ საქმიანობას და ზოგადად თვითმმართველობის კარგად განხორციელებას. Ამისათვის ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს თანხაგათვალისწინებული და ჩვენ ვიწყებთ პროგრამას, როგორც ქუთაისში, ისე როგორც სხვა გამგეობებში, რომ საჭიროებების მიხედვით ადამიანების განამზადება მოხდეს და ამის გრაფიკი შედგეს. ზურაბ ჟვანიას სახელობის სკოლა არის მართლების სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც წლების განმავლობაში ახდენს ამ სერვისის მიწოდებას. ეხლა გაცილებით აქტიურია და მე ძალიან მიამაყება, რომ ის ქუთაისშია, სათავო ოფისი არის ქუთაისში და თითოეულ მიღებაზე ყოველთვიურად 105 მსმენელს ემსახურება. ეს ადამიანები ცხოვრობენ ქუთაისში, სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოდიან და ძალიან კარგ ცოდნას და განათლებას იღებენ. Ჩვენ დღეს გავაფორმეთ მემორანდუმი ჟვანიას სკოლასთან, რადგან ჟვანიას სკოლა იქნება ერთ-ერთი მთავარი პროვაიდერი ქუთაისში, ან ქუთაისის მუნიციპალიტეტისთვის და ჩვენ სხვადასხვა პროგრამებზე მივავლენ ჩვენ თანამშრომლებს. Ეს მიმაჩნია, რომ ძალიან კარგია, ჩვენ ვითანამშრომლებთ ასევე უნივერსიტეტთან და ვითანამშრომლებთ დიდ მსხვილ პროვაიდერებთან, რომლებიც შეძლებენ, რომ ჩვენ საჯარო მოხელეებს ასწავლონ ის თემები და მიცენ ის უნარები, რომლებიც კიდევ უფრო გააუმჯობესებს ქალაქის მართვას.